ჩვენს ქალაქში 80-იანების საღამო იმართება. ეს საღამო იმართება ერთ-ერთ სასტუმროში, რომელიც ჩემს მეგობრებს ეკუთვნით. აი ესე ლამაზად აცვიათ ადამიანებს ყლა. ლამაზად არის თუ არა ლამაზად მე არ ვიცი, მაგრამ საინტერესოა. ჩვენს ქალაქში ეს ცოტა უჩვეულოც კია და ამიტომ მოზღვავდა ადამიანების რაოდენობა. DJ ნიუ-იორკიდან არის. მაიამის შემდეგ მე მგონი ჩვენს ქალაქში ესეთი რამე არ მინახია. მეგობრობა ამერიკაშიც გადის. ასე შემოდიხართ VIP-ით. მუშაობს ქართული ვარიანტი. როდესაც ასეთ პატარა ქალაქებში ჩამოდიან ადამიანები, რომლებიც ვიზიონერები არიან, ეს კარგია, რამე თუ ჩამოგაქვთ კულტურა, გართობა, რაღაც ახალი და ასეთ ქალაქებში ყოველთვის შეგიძლიათ მიაღწიოთ უფრო მეტს, რამე თუ არავის ასეთ პროვინციულ ქალაქებში ასეთი არ გაუკეთებია. ჩემი მეგობარი ძალიან ჭკვიანი ადამიანია. ცდილობს მოიტანოს ასეთ პატარა ქალაქში მაიამისებური კულტურა, ნიუ-იორკისებური კულტურა. ნიუ-იორკში ვერავის ვერ გააკვირვებ ამით. და აქ ჩვენთან ადამიანებს უხარიათ ესეთი რაღაცა.